Centralur Sarchevno Komisia 3702 ubniden am droistvis 3686 ubnis shedegebi aqs datvli ratsqmebis 99.92% adgens. Aghnishuli monetsebebis mikhadvit proportsiul archevnebshi kartulma otsnebam khmebis 48.6% aigo rats 8846.848 amomrchevels nishnavs. 478.417-ma mokhalakhem gamoutskhadan doba ertian natsionalur მოძრაობას პროცენტულად ეს 27.14%-ია. შედეგების მიხედვით 5%-იანი ბარიერი გადალახა და საქართველოს პარლამენტში შევა პატრიოტთა ალიანსი. პარტიამ 98.32 მხარდამჭერის ხმა მიიღო. 4.71%, ანუ 81.355 ამომრჩეველი ენდო თავისუფალ დემოკრატებს. ნინო ბურჯანაძე დემოკრატიულმა მოძრაობამ კი 3.54% შეაგროვა, რაც 62.322 ხმა. 3.45% აქვს პატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის მხარდამჭერებს. მხარდაჭერით 3.13% მოიპოვა ლეიბორისტულმა პარტიამ, 1.55% კი რესპუბლიკელებმა. ცესკოს მხოლოდ 16 უბნის შედეგები დარჩა დასათვლელი. ამ დროისთვის არსებული მონაცემებით კი საქართველოს პარლამენტში 3 პარტია იქნება წარმოდგენილი: ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსი. რაც შეეხება მაჟორიტარული სისტემით ჩატარებული არჩევნების შედეგებს, საქართველოს მასშტაბით არჩევნების მეორე ტური 51 ოლქში გაიმართება, აქედან თბილისის 18 და რეგიონის 33 ოლქში. არჩევნების მეორე ტური ინიშნება ყველა იმ ოლქში, სადაც კანდიდატმა საარჩევნო კოდექსით განსაზღვრული 50%-იანი ბარიერის გადალახვა ვერ შეძლო, ასეთი კი აჭარაში 6 ოლქიდან 5-ია. ბარიერი მხოლოდ ქედახულო შუახევის კანდიდატმა ქართული ოცნებიდან საქართველოს პარლამენტში ანზორ ბოლქვაძემ გადალახა. ცესკოს წინასწარი მონაცემებით საქართველოს მასშტაბით 51 მაჟორიტარული ოლქიდან, სადაც არჩევნების მეორე ტური უნდა გაიმართოს, 45-ში ერთმანეთს ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარების კანდიდატები დაუპირისპირდებიან, მათ შორის აჭარაშიც.